ცდილობის ეთერში მთავარი 6-ზე მექეთი ყვაჭანტირაძე ვარ. სენატორი ჯიმ შაჰინი და კონგრესმენი მაიკ ტერნერი უკვე თბილისში იმყოფებიან. ამერიკელი პოლიტიკოსების ვიზიტის პირველი დღე სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრით დაიწყო. ორბელიანების სასახლეში შეხვედრა ცოტა ხნის წინ დაიწყო. პრეზიდენტის გარდა სენატორი და კონგრესმენი შეხვდებიან პრემიერ-მინისტრს, ოპოზიციას და არასამთავრობო სექტორს. მთავარი თემა საპარლამენტო არჩევნები, საქართველო-ამერიკის ურთიერთობების სანქციები და შეჩერებული ფინანსური დახმარება იქნება. რა გზავნილებით ჩამოვიდნენ ჯიმ შაჰინი და მაიკ ტერნერი საქართველოში? ნათია გოქსაძე ჩაგვერთვება ვიზიტის დეტალებით პირდაპირ ეთერში. გისმენთ, ნათია. დიახ, ეს არის ორპარტიული დელეგაცია შეერთებული შტატებიდან ქართველი ხალხისთვის კარგად ნაცნობი ჯიმ შაჰინი, რომელიც დიდი ხანია ჩვენი მოკავშირე და მეგობარია და ყოველთვის აქტიურია საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. მისთვის განსაკუთრებულ და მნიშვნელოვან ეტაპებზე ის ყოველთვის ძალიან ხმამაღლა და პირდაპირ საუბრობს, ისე როგორც პრობლემებზე, ასევე შეერთებული შტატების მხარდაჭერაზე. ჯიმ შაჰინმა და ჯიმ რიშმა, ასევე ცნობილმა ამერიკელმა რესპუბლიკელმა სენატორმა, სულ ცოტა ხნის წინ ერთობლივი განცხადება გამოაქვეყნეს, სადაც ისინი დაეთანხმნენ იმას, რომ შეერთებულ შტატებს უნდა ქონდეს ძალიან კონკრეტული დამოკიდებულება და რეაქცია საგარეო კურსის ცვლილებაზე, რომელსაც საქართველოს მთავრობა, ქართული ოცნება ბოლო პერიოდში გამოხატავს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ სენატორების და ასევე რესპუბლიკელი მაიკ ტერნერის ჩამოსვლა საქართველოში დაემთხვა ჯო ბაიდენის წერილს, როდესაც ამერიკის პრეზიდენტმა საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მიმართა ოფიციალური წერილით და სადაც მანაც გამოხატა წუხარება საგარეო კურსის ცვლილების გამო. ჯიმ შაჰინი, მე შეგახსენებთ, რომ მეგობარი აქტის ავტორიც არის და ეს საკანონმდებლო ინიციატივა ითვალისწინებს ისევე როგორც ძალიან დიდ შესაძლებლობებს საქართველოსთვის, ასევე კონკრეტულ გადაწყვეტილებებს და ეგრეთ წოდებულ დასჯის მექანიზმებს ქართული ოცნების და არამხოლოდ ქართული ოცნების იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ძირს უთხრიან საქართველოში დემოკრატიას, მიდიან ქართველი ხალხის წინააღმდეგ და ყველაზე მნიშვნელოვანია, მათ თავიანთი ქმედებებით ართმევენ ევროპულ მომავალს. ჯიმ შაჰინი ამ წუთებში იმყოფება საქართველოს პრეზიდენტთან სალომე ზურაბიშვილთან. დღესვე დაგეგმილი იყო შეხვედრა პრემიერთან, მაგრამ ვინაიდან ოდნა მოგვიანებით ჩამოფრინდნენ ამერიკელი ძალიან გავლენიანი კანონმდებლები საქართველოში, ამიტომ სავარაუდოდ ეს შეხვედრა ხვალ შედგება, ისევე როგორც ჯიმ შაჰინს ექნება საშუალება, რომ ხოლმე მოისმინოს, ისევე როგორც ოპოზიციური პარტიების, ასევე სამოქალაქო სექტორის აზრი. შეხვედრაში მონაწილეობას მიიღებენ ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, ჩვენ მათ დღეს ვესაუბრეთ, ისევე როგორც კოალიცია ცვლილებებისთვის ახალს დროას გირჩის წარმომადგენლებს, ასევე ნაციონალური მოძრაობის წევრებს. ისინი პირდაპირ განსაზღვრავენ იმას, რომ საუბარი რა თქმა უნდა შეეხება შიდა დემოკრატიის პრობლემებს, კურსის ცვლილებას და იმ ვითარებას, რომლის გამოც ჩვენს პარტნიორებს უწევთ სტრატეგიული პარტნიორობის 30-წლიან ისტორიაში ასეთი არაორდინალური გადაწყვეტილებების მიღება. სენატორი შაჰინი არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ამერიკელი სენატორი და საქართველოს მიმართულებით ის მუშაობს უკვე ათეულობით წლებია. შაჰინი ჩამოდის საქართველოში, ამერიკის პრეზიდენტის წერილის, ასე ვთქვათ, ფონზე გასაგებია, რაც იქნება ამ ვიზიტის ძირითად შინაარსი. ოპოზიციასაც გვაქვს შეხვედრა ხვალ ის მეორე ნახევარში. ნუ ნახავთ, მოვისმენთ, მანამდე წინასწარ ამის განხილვა არ არის. შაჰინის ვიზიტიც არის უმნიშვნელოვანესი. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში არის ძალიან ინტენსიური არჩევნები, ზოგადად ძალიან ბევრი რამ ხდება მსოფლიოში, მაგრამ ამერიკის პრეზიდენტმა ჩათვალა საჭიროდ, რომ ქართულ ხარს ხარი დაუჭიროს. ძალიან ძლიერმა, მსხვილმა სენატორმა ჩათვალა საჭიროდ, რომ ჩამოვიდეთ საქართველოში და ეს არის პირდაპირი სიგნალი ქართველი ხალხის გვერდში დგომის. ქართველი ხალხი, რომელიც მიდის ევროპისკენ, ამ ხარდაჭერას იღებს და მიიღებს. ქართველი ხალხის ნების წინააღმდეგ წასვლა არის ძალიან საშიში. კონკრეტულად საშიში ძალიან მერკანტილური თვალსაზრისით იმ ადამიანებისთვის, ვინც ამაში მიიღებს მონაწილეობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ სენატორი შაჰინის, რომელიც ძალიან გავლენიანი ამერიკელი სენატორია და საქართველოს დიდი მეგობარია, რომელიც მრავალი წელია ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა ამერიკის შეერთებული შტატების სენატში საქართველოსთან ამერიკის პოლიტიკის საკითხებში, დარწმუნებული ვარ, რომ მისი გზავნილებიც პრაქტიკულად იდენტური იქნება, რადგან ამ შემთხვევაში არსებობს სრული უწყებრივი შეთანხმება ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესსა და სენატს, თუ აღმასრულებელ ხელისუფლებას პრეზიდენტს და სახელმწიფო დეპარტამენტებს შორის, იმაზე, რომ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება ძირს უთხრის საქართველოს დემოკრატიას და ჩვენ ევროატლანტიკურ პერსპექტივას.
Jin Shahini და Mike Turner-ი საქართველოს რამდენიმე დღე დარჩებიან, ხვალ იქნება უკვე ინტენსიური შეხვედრების დღე, როდესაც ისე როგორც სენატორი, ასევე რესპუბლიკელი Mike Turner-ი შეხვდებიან, როგორც უკვე გითხარით სამოქალაქო საზოგადოებას, ასევე პოლიტიკურ კლასს, ასევე სტუმრები ამერიკიდან მოინახულებენ ამერიკის მთავრობის ბენეფიციარებსაც ამ ქვეყანაში, სამწუხაროდ სწორედ დახმარების პაკეტების შემცირება უწევს ან შეჩერება შეერთებულ შტატებს ქართული ოცნების ძალიან მავნებლური პოლიტიკის გამო. ამ ყველაფერს ისინი ადგილზე ნახავენ, კვირას დილით დაგეგმილია უკვე შეხვედრა მედიასთან, ერთობლივი პრესკონფერენცია, ისინი უპასუხებენ ჟურნალისტების შეხვედრებს. შეკითხვებს მე შეგახსენებთ, რომ ჯინ შაჰინი საქართველოში იმყოფებოდა 2012 წელსაც, როდესაც ტარდებოდა გადამწყვეტი არჩევნები და მაშინ მისი და ჯიმ რიშის რეკომენდაციები გაიზიარა საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. ნახოთ ქართული ოცნება რამდენად ძად არის მიიღოს სტრატეგიული პარტნიორების რჩევები და ეს არ ამხოლოდ რჩევებია ამ ეტაპზე, არის რადიკალური ცვლილება შეერთებული შტატების პოლიტიკის ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ, რომელიც სრულად განსხვავებულია ეს დამოკიდებულება ქართველი ხალხის მიმართ. ეს თავიდან ბოლომდე ეხება ქართულ ოცნებას. მადლობა. ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს ხელისუფლების საგარეო პოლიტიკურ კურს აკრიტიკებს შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი პირველ ღია წერილს უგზავნის საქართველოს პრეზიდენტს აგვისტოს ომის 16 წლისთავთან დაკავშირები და წერს, რომ საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ქმედებებით იმედგაცრუებულია. ამერიკა რჩება საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მხარდამჭერი. ჯო ბაიდენი ქართველ ხალხს თანადგომას უცხადებს და შეშფოთებას გამოხატავს ქვეყნის ხელისუფლების ანტიდემოკრატიული ქმედების გამო. ბაიდენი წერს, რომ კანონი, რომელიც ოცნება მიიღო კრემლის მსგავსია, საქართველოს მთავრობის განცხადებები კი სიმართლეს არ შეესაბამება. იმედგაცრუებული ვარ საქართველოს მთავრობის ანტიდემოკრატიული ქმედებებით, რომლის მაგალითსაც წარმოადგენს კრემლის სტილის უცხოური აგენტების კანონი და საქართველოს მთავრობის ოფიციალური პირების ცრუ განცხადებები, რაც არ შეესაბამება ევროკავშირისა და ნატოს წევრობის ნორმებს. მიუხედავად ამ ნაბიჯებისა, ერთგულნი ვრჩებით საქართველოს მოსახლეობის და მისი ევროატლანტიკური მისწრაფებების მიმართ. გეომორფოლოგი ლაშა სუხიშვილი საგამოძიებო სამსახურში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის გეოგრაფიის დეპარტამენტის უფროს კითხვები ანგარიშის შესახებ დაუსვეს, რომლითაც დამტკიცდა, რომ შოვის ტრაგედიის თავიდან არიდება შესაძლებელი იყო. სუხიშვილი ამბობს, რომ საგამოძიებო უწყების კითხვები კონკრეტულად სეისმურ მონაცემებს ეხებოდა, რაზეც მისი თქმით კომპეტენცია მას არ გააჩნია. დავით კობიძე ჩაგვრთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად გვეტყვის, რა კითხვები ქონდა საგამოძიებო სამსახურს დღეს სუხიშვილთან. ლაშა სუხიშვილს იმერეთის სამხარეო პოლიციის დეპარტამენტიდან გამომძებელი ორშაბათს დაუკავშირდა და უთხრა, რომ მას კითხვები ქონდა შოვის ტრაგედიასთან და ტრაგედიაზე დაწყებული გამოძიების ფარგლებში. სეისმური მიმართულებით ექნებოდა გამოძიებას კითხვები, თუმცა ლაშა სუხიშვილმა მაშინვე განუმარტა გამომძიებელს, რომ ის არ არის კომპეტენტური ამ სფეროში და მის ნაცვლად მისი კოლეგა, ასევე დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის დირექტორი და სეისმოლოგი თეა გოდოლაძე გამოეკითხათ, რომელიც გასცემდა შესაბამის და კომპეტენტურ კითხვებს გამოძიების პასუხებს. თუმცა გამოძიება მაინც ლაშა სუხიშვილი დაიბარა და მას დღეს, როგორც თავად იხსენებს, მეცნიერი გამოკითხვის დეტალებს კითხეს იმკვლევის შესახებ, რომელიც მეცნიერებმა შოვის ტრაგედიის ერთი წლისთავთან დაკავშირებით მოამზადეს და სადაც მეცნიერები ღიად საუბრობენ და მკაფიოდ განმარტავენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფოს ექნებოდა წინასწარი გაფრთხილების სისტემები ადგილზე, მაშინ სტიქიის წინასწარ პროგნოზირება 2 საათით ადრე იქნებოდა შესაძლებელი, შესაბამისად მსხვერპლიც არ დადგა გებოდა ის იმ სხვერპლი, რაც მოიტანა სტიქია და კითხვებიც სწორედ ამას ეხებოდა ლაშა სუხიშვილთან დაკავშირებით, თუ საიდან ჰქონდათ მათ ეს ინფორმაცია და რის საფუძველზე ამტკიცებდნენ ამას მეცნიერები. ასევე, როგორც ლაშა სუხიშვილი იხსენებს გამოკითხვის დეტალებს, 90% კითხვებისა ეხებოდა სეისმურ ნაწილს, რაშიც მას, როგორც უკვე გითხარით, არ ჰქონდა კომპეტენცია. ასევე საინტერესო ფაქტია ის, რომ ლაშა სუხიშვილს კითხეს, მათ შორის საიდან ფინანსდებოდა მათი ორგანიზაცია, თავად მეცნიერები ამ ფაქტს
უკავშირებენ დაშინების მცდელობას ხელისუფლების მხრიდან, რადგან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ისინი ღიად და მკაფიოდ საუბრობენ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე შოვის ტრაგედიასთან დაკავშირებით და ამტკიცებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება სახელმწიფო მზად იქნებოდა სტიქიებთან ბრძოლაში და იარსებებდა წინასწარი გართხილების სისტემები, მაშინ იმ მსხვერპლის და ზარალის არიდება იქნებოდა შესაძლებელი, რაც ამ დიდმა ტრაგედიამ მოიტანა. შოვის სტიქიის კვლევის პარაგრაფში ახალი მასალები რაც წარმოადგენთ, ამასთან დაკავშირებით გამიკავშირდა გამოძიება, რომ მეგონი ორშაბათი იყო და უბრალოდ საუბრიდან მივხვდი, რომ თავარი კითხვები შეეხებოდა სეისმურ ნაწილს ამ მასალების, რაზეც ჩემი პასუხი იყო, რომ ეს მე არ ვარ კომპეტენტური ამ მიმართულებით, სეისმოლოგია არ არის ჩემი მიმართულება, ამიტომ მე ვერ გაქცევთ პასუხს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გადაწყდა, თუ ესე იყო გადაწყვეტილი, რომ მე უნდა გამოკითხულიყავი ამ მიმართულებით და დღეს რომ მივედი უკვე გამოკითხვაზე, თითქმის ყველა კითხვა შეეხებოდა სეისმოლოგიას, სეისმურ სიგნალს. არ ვიცი მე ესა კითხი, ანუ მე არ ვარ სეისმოლოგი, თუმცა მაინც აი მიქნებ თეა გოდოლაძეს ვკითხოთ და მე ჩავწეროთ ეს გამოკითხვის ოლქში. მოკლედ ძალიან უცნაური იყო ეს პროცესი, როცა არაკომპეტენტურ ადამიანს მეკითხებიან საკითხს, რომელიც ჩემი პროფესია არ არის. სამეცნიერო სისტემა არის, ხომ? ეს მოსაზრებებია, რომლებსაც არგუმენტებით ვამყაროთ. თქვენ შეგიძლიათ დაგვეთან მოთ შეგიძლიათ არა, მაგრამ ეს არის საერთაშორისო პრაქტიკა, აგერ არის სამეცნიერო სტატიებიც, აგერ არის პრაქტიკული შედეგებიც, ხომ? როდესაც თქვა წინასწარი შეტყობინების სისტემები მსგავს არეალებში ინსტალდება და მიდის ანალიზი. ამაზე არის საუბარი. და ამას იყენებენ იმ ჭრილში, გესმით, რომ ყოველას დაარწმუნონ, რომ ყისიერი იყო პროცესი და წინასწარი შეტყობინების სისტემა ვერ უშველიდა. ყისიერიც რომ ყოფილიყო პროცესი, წინასწარი შეტყობინების სისტემები, იმ თანხებით, რაც გადაუხადეს სახელმწიფოს და რაც დონორებმა მისცეს, აუცილებლად უნდა დაყენდეს მსგავს არეალებში. შოვის ტრაგედიამ 32 ადამიანის ციცოცხლე შეიწირა და კურორტი მთლიანად გაანადგურა, თუმცა ტრაგედიიდან ერთი წლის შემდეგაც პასუხგაუცემელია კითხვა, ვისი პასუხისმგებლობაა მომხდარი, თუმცა მეცნიერები და სპეციალისტები მომხდართან დაკავშირებით სწორედ ხელისუფლების პასუხისმგებლობას ხედავენ. მადლობა დავით, ეს დავით კობიძე იყო. კოალიცია ცვლილებისთვის შიდა ქართლში ოფისებს ხსნის კასპისა და გორის შემდეგ საარჩევნო შტაბი კოალიციის ლიდერებმა ცოტა ხნის წინ გახსნეს ქარელშიც. ნინოცა კეკელია ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით გისმენ. კეთი, ახლა ჩვენ ვიმყოფებით ქარელის ცენტრში, სადაც კიდევ ერთი ოფისი გაიხსნა. კოალიცია ცვლილებისთვის წარმომადგენლები შეხვდნენ აქ ადგილობრივ მოსახლეობას და უნდა ითქვას, რომ დღეს მთელი დღის მანძილზე შიდა ქართლის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში დავდიოდით ჩვენ, რადგანაც აქ კოალიცია ხსნის პარტიულ ოფისებს და ყველგან მოქალაქეებს, სადაც ვუსმენდით, ჰქონდათ ერთი და იგივე პრობლემა. ისინი ამბობენ, რომ მთავარი პრობლემა არის დასაქმება, რის გამოც ტოვებენ ადგილობრივები ქალაქს და განსაკუთრებით სოფლებს. ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ახალგაზრდები დამამთავრებელი კლასის დასრულების შემდეგ მიდიან უკვე სოფლებიდან და ქალაქიდანაც. მიზეზი არის უმუშევრობა. გარდა ამისა, არსებობს კიდევ უამრავი პრობლემა და განსაკუთრებით საჯარო სამსახურებში ვერ ახერხებენ დასაქმებას ადამიანები, რომლებიც მხარს არ უჭერენ ქართული ოცნების ხელისუფლებას. ყველას იკეთე კი, რაც არის რეგიონში ცენტრალურ ხელისუფლებას აქვს გადანაწილებული. აქ საუბრობენ, რომ მიმდინარეობს ხეტყის უკანონო ჭრა სხვადასხვა ბიზნესისთვის. ადგილობრივი ხელისუფლება ამაზე არეაგირებს მოსახლეობის პროტესტის მიუხედავად. ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად აქ ადგილობრივები ცალსახად ასახელებენ ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ქარელის ტყის უკანონო ჭრას, რომელიც უკვე წლებია მიმდინარეობს და მართლა ამ ლამაზ რაიონში მაცხოვრებელი და ქალაქში მაცხოვრებელი ადამიანების წინაპრების მიერ რაღაცა დარგული მოვლილი ხეტყე, ესე ჩვეულებრივად ნადგურდება და ეწირება კორუფციულ ინტერესებს. ერთადერთი გამოსავალი ამ პრობლემიდან არის ის, რომ ტყეები უნდა გადაეცეს აქ მაცხოვრებელ ადამიანებს. ჩვენ დეცენტრალიზაცია კარგად გვესმის, რასაც ნიშნავს და ადგილობრივი თვითმართველობის განვითარება და მას შემდეგ, რაც ავტოკრატიული რეჟიმი ჩამოიშლება და კოალიციური მთავრობა ეყოლება ამ ქვეყანას, ყველა ეს ძირითადი აქტივები, ეს იქნება ხეთხე, საძოვრები და ასე შემდეგ, გადაცემული იქნება ადგილობრივი მუნიციპალიტეტებისთვის. ამ რაიონში ხდება ძალიან ტყისჭრა, რომელიც აი ბევრი სოფლები ჭები დაშრა, წყალი აღარ მოდის. უკვე დრო არ იყრალი გამოიყონა, იმიტომ რომ ხახსა გაუფნეს ჭები, აღარ არის. ამიტომ ძალიან უკანონო ხისჭრა მიდის. ვიეთ თეორიკერაჭრის, ბევრი ჭრია.
განადგურებულია წეებში. ამას უნდა მიხედვაი. ამას უნდა ხელახლა იმ ნერგების დარგვაი. ხემ ყურადღების მიქცევა ეს ხალხი მოაშო. მოაშო და გაუკონ ეს ხერხები, ეს რაღაცეები. არ უნდა იყოს რა ეს. ვიდრე ჩვენ ჩამოვიდოდით ქარელის მუნიციპალიტეტში, ვიმყოფებოდით გორში, სადაც ასევე გაიხსნა კოალიციის ოფისი და სადაც ასევე იმყოფებოდნენ ადგილობრივი მოსახლეები და მიმდებარე სოფლების წარმომადგენლები, ისინი ზუსტად იგივე პრობლემებზე საუბრობენ. კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც გორის ცენტრში მცხოვრებ ადამიანებს აქვთ, არის ნაგავსაყრელის პრობლემა. ითხოვენ დიდი ხნის მანძილზე, რომ გადაიტანონ ნაგავსაყრელი სხვა ტერიტორიაზე, რადგანაც შეუძლებელია ქალაქში ცხოვრება და ქალაქის ცენტრიდან წუთნახევრის გზაზე არის მოწყობილი ეს ნაგავსაყრელი და ამ მოთხოვნით დაკმაყოფილების ნაცვლად ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ მთელი მუნიციპალიტეტების ნაგავსაყრელად აქციონ ეს ტერიტორია. ამბობენ, რომ არა ერთხელ გააპროტესტეს ეს ფაქტი, თუმცა ერთი არის, რომ ხელისუფლება ამაზე არ რეაგირებს და მეორე, ქართული ოცნების ხელისუფლება ცდილობს დააშინოს ადგილობრივები, რომ მათ ამ პრობლემაზე საუბარი შეწყვიტონ. ტემპერატურის მატებასთან ერთად გორში შეუძლებელია პრაქტიკულად უბრალოდ დღის განმავლობაში საღამოს ცხოვრება. ფანჯრებს ვერ აღებს გორელი ვერცეთი ოჯახი, ვინც ცენტრალურ უბნებში ცხოვრობს განსაკუთრებით. ეს არის პრობლემა, რომლის ასახვაც სჭირდება საზოგადოებას, ხალხს, ხელისუფლებამ უნდა უპასუხოს ამ პრობლემას. დიდი გეოპოლიტიკური კრიზისის გამო, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ და საგარეო პოლიტიკური კურსის შეცვლა დააპირა, ამიტომაც უნდა მიიღოს ორი გადაწყვეტილება 26 ოქტომბერს. ადგილობრივი ხელისუფლება, რომელიც არაფერთაგდებს გორელის წუხილს, ის ხელისუფლება მარტივ ადამიანებთან არ უნდა იყოს. სამწუხაროდ რეაგირება ამაზე არ აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას. ერთი, რომ ხელისგაშვი რა ხდება ცენტრალური ხელისუფლებისაგან, თითქოს ეს არის მათი ძირითადი პრეროგატივა. მეორე, თქვენ ხედავთ აქ ადგილზეც ასევე სტიქიურ ნაგავსაყრელებს, არავით არის გათვალისწინება ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებისა, არ ხდება. ნაგავსაყრელი უნდა აშენდეს, რა თქმა უნდა, მაგრამ არა ქალაქში, ხო? ერთი წუთის გზა არის ქალაქის ცენტრიდან ამ ნაგავსაყრელამდე. შესაბამისად ჩვენ ვითხოვთ, რომ არსებული ნაგავსაყრელი ლიკვიდირებული იქნეს. მოსახლეობას დაშორდა ხელისუფლება. ვერიგებენ, რომ მოსახლეობა არის მოსახლეობა მაირჩია ეს თავრობა და უნდა ემსახუროს ხალხს და დაქირავებულებიან და მოსახლეობა რო უკდის ხელფას, ამ ეს ვეღარ გაითავისა ხელისუფლება. სამწუხაროდ ჩვენ გორისა და გორის რაიონის მოქალაქეებს მოგმართავთ, გთხოვთ, 26 ოქტომბერი არის გადამწყვეტი, ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავიმარჯოთ. ცვლილებების დროა, ჩვენი უფლებების დაცვის დროა. ქუძე კაცი გამოდით, გემუდარებით, აუცილებლად ჩვენ გავიმარჯვებთ. გაუშვათ ქართული ოცნებამ პოლიტიკიდან. დღეს კოალიცია ცვლილებისთვის შიდა ქართლში სხვადასხვა მუნიციპალიტეტში გახსნა ოფისები და შემთხვევით არაურჩევია ეს რეგიონი, რადგანაც ომის 16 წლის თავთან დაკავშირებით სწორედ პირველი ადგილი უნდა ყოფილიყო შიდა ქართლი, მათი თქმით, სადაც გახსნიდნენ შტაბებს, სადაც ადამიანებს შეეძლებათ მივიდნენ საკუთარ პრობლემაზე ისაუბრონ და რაც მთავარია, ჰქონდეთ იმის იმედი, რომ მათი პრობლემების მოგვარებას ეს კოალიცია დაიწყებს და შეეცდება. როგორც ამბობენ, მთელი ამ თვის მანძილზე კიდევ 100 ოფისი საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში უნდა გაიხსნას. მადლობა ნინუცა, ეს ნინუცა კეკელია იყო. კოალიცია ცვლილებისთვის საარჩევნო შტაბი გაიხსნა დღეს გორშიც, ქალაქში, რომელიც 16 წლის წინ, ზუსტად 9 აგვისტოს დაიბომბა. მოქალაქეებს სიტყვით მიმართეს ახალის თანათავმჯდომარეებმა და დროას ლიდერმა. კოალიციაში დარწმუნებულები არიან, რომ არჩევნებზე დიდ მხარდაჭერას მოიპოვებენ ყველა იმ ქალაქში, სადაც კარგად იციან, რას ნიშნავს რუსული რეჟიმი და სადაც მოსახლეობის უმრავლესობა აცნობიერებს, რომ ახლა ცვლილებები გარდაუვალია. ივესალმები იმ ხალხს, ვინც პირველმა გადაიტანა საკუთარ ტყავზე, საკუთარ ბედზე ის, რაც გაუკეთა ამ ქვეყანას რუსეთმა. მინდა შევპირდე ამ ქალაქს, რომ ამ ქალაქში და არც ამ ქვეყანაში ომი არასოდეს აღარ იქნება. ჩვენ არ მოგვიწევს ყურება აქ შემოსული რუსების, ჩვენ ვერ მოვისმენთ დაბომბვის ხმებს, ჩვენ არ გვეყოლება ქუჩაში გარდაცვლილი ადამიანები. ეს არ მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ
გაერთიანებულები ჩვენ ვიცით როგორ უნდა ვიმოქმედოთ და ჩვენ გვერდით არის მთელი დასავლეთი. ჩვენ ვიცით როგორ ჩამოვაშოროთ ამ ქვეყანას პრორუსული ივანიშვილის რეჟიმი. ჩვენ ვიცით როგორ დავიცვათ თქვენი ხმები, მაგრამ ჩვენ ასევე ვიცით როგორ უნდა წავიყვანოთ ქვეყანა წინ. როგორ უნდა იმართებოდეს ისე, რომ ერთმანეთი არ დავჭამოთ, რომ საზოგადოებაში იყოს სიმშვიდე. წელს აბსოლუტური უმრავლესობა ქვეყნის მოსახლეობისა აცნობიერებს, რომ ცვლილებები არის გარდაუვალი. ამ ოფისს არ უნდა ქონდეს და არ ექნება ტექნიკური დაკვირვება. ეს იქნება ოფისი, სადაც გადაწყდება ამ ულამაზესი და უმნიშვნელოვანესი რეგიონის ბედი. გვინდა მომავალი იყოს ევროპული და მთავრობა იყოს კოალიციური. ამ კოალიციურ მთავრობაში არ დაგიმალავთ და გვინდა კოალიცია ცვლილებებისთვის, რომელიც იასპარებს საარჩევნო ნომერი 4-ით, ქონდეს დიდი წილი. ვინაიდან ჯერა, რომ ხალხის ინტერეს საუკეთესოდ ასახავს კოალიცია ცვლილებებისთვის. ჩვენი ქვეყნის ისტორია და ეს გორიდან უნდა ვთქვა, არის გმირობის, წარმატების, ღირსების, სახელმწიფოს შენარჩუნების და წინყურების ისტორია. უბრალოდ არ უნდა მივცეთ უფლება, რომ საპირისპიროში დაგვაჯეროთ. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ვარ თქვენთან ერთად კოალიციაში და კოალიცია ეს არის ახალი, როგორ თქვა, სიახლე ზოგადად მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის. და ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ არ არის მარტივი. თქვენ ალბათ ბევრად უფრო ხშირად ხედავთ მოკამათე და მოჩხუბარ ოპოზიციას, ვიდრე მოკამათე, მაგრამ მე ერთად ვგას ოპოზიციას. და მე მიხარია, რომ აქ დღეს ვდგევართ ერთად, ასე ვიდგები ზუსტად კოალიციაში და ასე დავაბრუნებ საქართველოს ევროპულ გზაზე. ცია ცვლილებისთვის იტალიაში ემიგრანტებთანაც მართავს შეხვედრებს. ერთ-ერთი ასეთი შეხვედრა გაიმართა ქალაქ ბარიში. ოპოზიციის ლიდერებს იქ ქართული ქალები შეხვდნენ, რომლებიც საკუთარი ოჯახების სარჩენად წლებია ევროპაში იმყოფებიან. კოალიციის წარმომადგენლებმა ემიგრანტებს მოუწოდეს დროულად დარეგისტრირდნენ საელჩოში, რომ არჩევნებზე ხმის მიცემა შეძლონ. თავად ემიგრანტებისთვისაც ეს შეხვედრა ძალიან ემოციური აღმოჩნდა. ყველა მათგანი თანხმდება, რომ არჩევნებს 26 ოქტომბერს რენდუმის ფასი აქვს და გაკეთდება არჩევანი დასავლეთსა და რუსეთს შორის. ივანიშვილების მოსკოვური რეზიდენციები და დამალული ქონება რუსეთში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თანაავტორობით ჩატარებული საერთაშორისო ჟურნალისტური გამოძიებით აღმოჩნდა ივანიშვილების ოჯახის რეზიდენციები და მიწისნაკვეთები მოსკოვში. ქონების სავარაუდო საბაზრო ღირებულება თითქმის $15 მილიონია. საუბარია მოსკოვის ორ პრესტიჟულ რაიონში, სოკოლსა და ოდინცოვოში მდებარე ორ კერძო საცხოვრებელ სახლზე, რომელთაგან ერთ-ერთს ესაზღვრება 9 მომიჯნავე მიწის ნაკვეთი მათზე არსებული სამი ავტოფარეხით და დამხმარე ნაგებობებით. გამომძიებელმა ჟურნალისტებმა დაადგინეს, რომ ივანიშვილების ოჯახი ერთ-ერთ რეზიდენციას თვეში დაახლოებით $9000 აქირავებს. თანხების განკარგვისთვის კი შეერთებული შტატების მიერ სანქცირებულ ორ რუსულ ბანკს იყენებენ. გამოძიების მიხედვით მოსკოვური ქონების უდიდესი ნაწილი შეძენაც და რეგისტრაციაც ივანიშვილის ცოლის სახელზე ბოლო 3 წელიწადში მოხდა. ყველასთვის გასაგებია, რომ ბიძინა ივანიშვილი არის რუსი ოლიგარქი და მისი ქონება არის სხვადასხვა ქვეყანაში და რა თქმა უნდა გამორიცხულია, რომ არ იყოს რუსეთში. კარგია, რომ ეს კიდევ ერთხელ აღმოჩნდა, თუმცა თიაის კვლევები რამდენიმე წელია უკვე გვაჩვენებს, რომ ის გარემოცვას, ნათესავებს, ოჯახის წევრებს ეს ქონებები რუსეთში აქვთ. ჩვენ საზოგადოებას ყოველკვირეულად ვახსენებთ, რომ არჩევნების შემდეგ ივანიშვილი წავა რუსეთში და ამ ბოლო გამოძიებამაც დაადასტურა და თავად ივანიშვილმაც დაადასტურა, რომ მისი განზრახვა ხელისუფლების ცვლილების შემდეგ არის რუსეთში თავის საქმიანობის გაგრძელება, რაც ნამდვილად არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ივანიშვილი არამხოლოდ წარსულით არის დაკავშირებული რუსეთთან, ივანიშვილი დღეს არის პუტინის რუსეთის დავალებების მთავარი შემსრულებელი ამ ქვეყანაში. შესაბამისად, არავის უნდა უკვირდეს, რომ ის თავის პოლიტიკურ და სხვა ტიპის მომავალსაც განიხილავს რუსეთში. ეს არის კიდევ ერთი ტყუილი ბიძინა ივანიშვილი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს 2012 წელს ის ამბობდა, რომ ყველა ქონებას, რაც აქ რუსეთში გაყიდის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ არ გაყიდა ან შეიძინა. ერთი სიტყვით, ჩვენ არ გვჭირდება მეტი მტკიცებულება იმისათვის, რომ ბიზნეს ევანიშვილი მუდმივად ატყუებს საქართველოს მოქალაქეს. მაინც და მაინც თუ ქონები გვინდოდა იმის დადასტურება, რომ ბიზნეს ევანიშვილს აქვს კავშირები რუსეთთან, ამითაც დასტურდება, მაგრამ მხოლოდ ქონებით არ დასტურდებოდა ეს. არაერთი სატელეფონო ზარი გამოაქვეყნა მედიამ
იმის დამადასტურებელი რომ ბიძინა ივანიშვილი მუდმივად არის რუსეთის ხელისუფლებასთან კავშირში. ბიძინა ივანიშვილს კონება აქვს არა მხოლოდ რუსეთში, არამედ კიდევ სხვა სახელმწიფოებში, შეიძლება ნაწილი არ არის მის სახელზე რეგისტრირებული, ასე იქცევიან ზოგადად ოლიგარქები, ეს არის ოლიგარქიის ბუნება, ასე ტიპიური რუსი ოლიგარქის შემთხვევა. უკრაინის შეიარაღებული ძალები რუსეთში კურსკის ოლქში უკვე 100 კვადრატულ კილომეტრს აკონტროლებენ, ინფორმაციას ვაშინგტონ პოსტი უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველზე დაყრდნობით ავრცელებს. მისი ინფორმაციით უკრაინელებმა აიყვანეს ასობით ტყვე და აიღეს ბენზინგასამართი სადგური, რომელსაც რუსეთი უნგრეთთან და სლოვაკეთთან ენერგოტრანზაქციებისთვის იყენებს. უკრაინის შეიარაღებული ძალების გენერალურმა შტაბმა დაადასტურა, რომ ღამით თავდაცვის ძალები თავს დაესხნენ ლიპეცკის სამხედრო აეროდრომს, სადაც რამდენიმე ათეული გამანადგურებელი თვითმფრინავი, ვერტმფრენი და საწყობი იყო განთავსებული, რომლებშიც ინახებოდა 7-ზე მეტი მართვადი ბომბი. უკრაინული თვითმფრინავის დარტყმის შემდეგ მოხდა ძლიერი აფეთქება, რამაც ასევე გამოიწვია ჯაჭვური აფეთქებები და ფართო მასშტაბიანი ხანძარი აეროდრომის დიდ ნაწილზე. ინფორმაცია, რაც მე კურსკში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით მაქვს, ძალიან ოპტიმისტურია. უკრაინას კურსკის ოლქში მნიშვნელოვანი წარმატება აქვს. ჩვენ რუსეთის ტერიტორიების დაახლოებით 300 კვადრატულ კილომეტრს ვაკონტროლებთ, მათ შორის არაერთ დასახლებულს და კურსკის ცენტრალურ ქალაქ სუჯას. რუსებს ამ მომენტისთვის უკრაინული ძალების წინსვლის შეჩერება არ შეუძლიათ. კიდევ ერთი სიახლე არის ის, რომ ჩვენი ჯარისკაცები დაახლოებით 30-35 კილომეტრის დაშორებით იმყოფებიან კურსკის ელექტროსადგურიდან. იმაზე თუ რატომ არაკეთებს ზელენსკი კურსკის ოპერაციაზე განცხადებას, ჩემი პასუხი ისაა, რომ ალბათ იმიტომ, რომ ჩვენ არ ვიცით, როგორი იქნება სამხედრო შედეგები და რა განვითარება ექნება შემდეგ დღეებსა და კვირეებში. თუმცა ჩვენ უკვე მივახციეთ წარმატებას პოლიტიკური კუთხით. ჩვენ ვაჩვენეთ მსოფლიოს, რომ შიში რომ არ გააღიზიანოთ რუსეთი, რომ რუსეთი რაღაც დაუჯერებელს იზამს, თუ რამე მოხდება პუტინის წითელი ხაზები და ასე შემდეგ. ყველაფერი სრული სისულელეა. ერთი შეკითხვა მაქვს იმ განუკითხაობასთან დაკავშირებით, რომელიც კურსკის ოლქში ხდება. ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? საერთოდ ვინ არის პასუხისმგებელი ამდენი ჩავარდნისთვის? მათ უკვე 25 სოფელი აიღეს, მალე გამანაწილებელ კვანძამდე მივლენ. რა გინდათ, რომ კურსკამდე მივიდნენ? რასაკეთებთ? ყველა მიცოდა, რომ საზღვარი გამაგრებული არ იყო. ჯერ კიდევ ორი დღის წინ გაანადგურეს ყველა ბენზინგასამართი სადგური. ხალხი ვერ მიდიოდა, იმიტომ რომ ბენზინი არ იყო. ჩვენებმა კი ბოლო ორი დღე არაც დასაკლავად გამზადებული გოჭებივით დაიწყეს ჭყიპინი. მიუხედავად იმისა, რომ დაზვერვა დიდი ხანია აფრთხილებდა. რატომ არ ასეთი უუნაროები? რას აკეთებთ იმ გენშტაბში? სათვალეები რომ გაგიკეთებიათ და ვერაფერს ხედავთ და ვერაფერს აკეთებთ. სრული უმოქმედობაა. ავტოავარია ანკარაში. სამგზავრო ავტობუსი ხიდის ჯებირში ეჯახა, რასაც მსხვერპლი მოყვა. დაღუპულია 9 ადამიანი, დაშავებულია 26 მგზავრი. ერთ-ერთი ვერსიით ავტობუსის მძღოლს ჩაეძინა მძღოლიც დაღუპულთა შორისაა. მომხდარზე გამოძიება მიმდინარეობს. მომღერალ ტეილორ სვიფტის კონცერტზე ტერაქტის დაგეგმასთან დაკავშირებით ავსტრიის პოლიციამ მესამე ეჭვმიტანელიც დააკავა, ის 18 წლის ახალგაზრდა, რომელმაც ისლამური სახელმწიფოს ერთგულების ფიცი დადო. ერთი დღით ადრე პოლიციამ დააკავა 19 და 17 წლის ახალგაზრდებით თავდასხმის საფრთხის გამო ვენაში ტეილორ სვიფტის სამი კონცერტი გაუქმდა, რომლებიც 8, 9 და 10 აგვისტოს უნდა გამართულიყო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვას.